Berlinis modis kuireluze Hugo Bossis modis sahma 2011 წლის შემოდგომაზე ამ თრის კოლექცია წარმოადგინა, რომელსაც ჰოლივუდის ვარსკვლავები და სხვა ცნობილი სახეები ესწრებოდნენ. Hollywoodის ვარსკვლავები Tilda Swinton, Lowe Sivigny და Hayden Christensen Berlinის საერთაშორისო მოდის კვირელზე Hugo Boss-ის კოლექციის ჩვენებას დაესწრნენ. Modis ახლა 2011 წლის შემოდგომა ზამთრის კოლექცია წარმოადგინა. ბიწოლი მსახიობები მაყურებელთა პირველ რიგში ისხდნენ და სიამოვნებით ადევნებდნენ თვალყურს პოდიუმზე გამოსულ მოდელებს. Chloe Sivigny Hugo Boss-ის ჩვენებას მეორედ დაესწრო. ის ჩვენების შემდეგ გამართულ წვეულებასაც ესწრებოდა. Berlinis modis traditsiebs kargad vitsnob. Hugo Boss-ის ჩვენებას მეორედ ვესწრები. ეს დასაცმელი ძალიან მომწონს. საერთოდ პატივცემ ამ ბრენდს. რაც შეეხება Tilda Swinton-ს, ის არასდროს იყო დაინტერესებული რომელიმე ბრენდით. არასოდეს არც ერთი ცნობილი დიზაინერის გულშემატკივარი და განსაკუთრებული მომხმარებელი არ ყოფილა. თუმცა ახლა ის აღიარებს, რომ Hugo Boss-ი ნამდვილად მოსწონს. Boss-ის სახლის მიერ შექმნილი ტანსაცმლის ხაზი ძალიან მომწონს. ჩემი აზრით, მისი მშვენიერება უბრალოებაშია. ჩვენ დავძლიეთ ფინანსური კრიზისი. ახლა მოგვეცა საშუალება ბერლინის მოდის კვირეულზე 2011 წლის შემოდგომა ზამთრის კოლექცია გამოგვეტანა. გონი კარგი გამოგვივიდა. ამას მომხმარებელი და ის საზოგადოება შეაფასებს, რომლებიც დღევანდელ ჩვენებას დაესწრნენ. განსაკუთრებით კი მოდის კრიტიკოსები. ჩამოთვლილ მსახიობებთან ერთად ჩვენებას ნიკოლ შერზინგერი, ლუის ჰამილტონი და კიდევ ბევრი საზოგადოებისთვის ცნობილი წევრები დაესწრნენ. ბერლინის გალერეაში გამართულ ჩვენებას 700 სტუმარი ესწრებოდა.